Ana și sădăt ყოველი მეხუთე ბავშვი შიმშილობს და არასრულწლოვანთა სიღარიბე ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა. Სასკოლო კვების პროგრამა კვლავ არ არსებობს. Საჯარო სკოლების სასადილოების დახლებზე კი უმეტესად არაჯანსაღი საკვები გვხვდება, რომელთა კვებითი ღირებულება ნაკლებია, თუმცა დიდია ჯანმრთელობისთვის მიყენებული ზიანი. Განათლების მიღებისას ჯანსაღი კვების აუცილებლობაზე კარგად იცის მეხუთე კლასელმა ილიამ. Tu unda adamians იყოს sportsmeni da kuyanic იყოს unda იყოს კარგად და არა გაჟღენთილი ლობიანები და ხაჭაპურებით ანუ როდესაც ძანსაღა შეჭამ უფრო გონებაც გემატება Სწორედ ილიასა და მის მსგავსად არაერთი ბავშვის გამო 10000-ზე მეტი მშობელი განათლების სამინისტროს პეტიციით მიმართავს და სკოლებში დაბალანსებული კვების პროგრამას ითხოვს. Მშობლები იმ ძიმე რეალობაზე საუბრობენ, რომელსაც მათი შვილები სასკოლო ბუფეტებში აწყდებიან. Და ის რაც იყიდება ბუფეტების უმრავლესობაში, ეგრეთ წოდებული ბუფეტების უმრავლესობაში, ის გამოცდილია კვებითი ღირებულებისგან, იმიტომ რომ ეხლა ჩიფსი, საწუწნი, კამფეტი და რაღაც გაუგებარი ტიპის წვენი ვერ მისცემს იმას, რაც სჭირდება მას დღის ბოლომდე სკოლაში გასაძლებად. Კონტროლი შეუძლია მხოლოდ სურსათის ეროვნულ სააგენტოს. Სურსათის ეროვნული სააგენტო კი ძირითადად ამოწმებს ვადებს, თუმცა არა მოწმებს რა პროდუქტი დევს იქ. Გარდა იმისა, რომ სკოლებში ძირითადად არაჯანსაღი საკვები იყიდება, მშობლების თქმით, ასევე არ არსებობს კვებისთვის გამოყოფილი შესაბამისი ჰიგიენური სივრცეც. Ეს ყველაფერი კი სახელმწიფომ უნდა დაარეგულიროს. Წლებია პრობლემა მოუგვარებელი რჩება, განათლების სამინისტროს კარი კი მშობლებისთვის დახურული. Არ არსებობს პოლიტიკური ნება იმისა, რომ დაინერგოს სასკოლო კვების პროგრამა ჩვენს ქვეყანაში. Ეს სურვილი, რომ ჩანდეს ხელისუფლების მხრიდან, ალბათ ღია იქნებოდა კარი, ალბათ გვეცოდინებოდა მშობლებს, რა ეტაპზე არის სახელმწიფო ამ თემაზე მუშაობის პროცესში. Peticiis ხელმომწერების ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნაა სავალდებულო გახდეს დადგენილება, რომელიც არეგულირებს თუ რა ტიპის საკვების გაყიდვა არის დაშვებული სკოლებში. Საქართველო არის იმ 10%-ში, სადაც არანაირი ფორმით სასკოლო კვების პროგრამა არ ხორციელდება, მაშინ როდესაც ჩვენი მოსწავლეების ძალიან დიდი ნაწილი სკოლებში შიმშილობს. Რუსეთის ეროვნულ სააგენტოს მიმართავთ ამ ხელმოწერების ავტორები და ვითხოვთ, რომ დაიწყოს დროულად შემოწმება თუ რა იყიდება სკოლის ბუფეტებში. Amas ar sჭირდება ბევრი დრო, amas sჭირდება მხოლოდ ნება და საჭიროების დანახვა. Ჯანსაღკვებასთან ერთად ქვეყნის მასშტაბით მოსწავლეთა დიდი ნაწილისათვის კვლავ გამოწვევად რჩება საკვებზე ხელმისაწვდომობაც. Საგანგაშო სტატისტიკის მიუხედავად უფასო კვების პროგრამა დღემდე მხოლოდ წალენჯიხის მუნიციპალიტეტში მოქმედებს. ბავშვშიათ და ეს შიმშილის განცდა და გრძნობა იდეაში აისახება მათი წიგნერების დონეზე, მათ აკადემიურ მოსწრებაზე და ეს ყველაფერი არის ერთმანეთზე გადაბმული. Ამიტომ არის საჭირო, რომ სკოლებში იყოს უფასო კვება, რა თქმა უნდა დაბალანსებული, რაც ბავშვების ჯანმრთელობისთვის აისახება. Სკოლებში ბავშვთა უფასო კვების პროგრამის შესახებ განათლების მინისტრმა ბოლოს პარლამენტში ისაუბრა. Ამილა ხვარმა მაშინ განმარტა, რომ მუშავდება სასკოლო კვების განხორციელების სხვადასხვა სცენარი. Ამ განცხადებიდან რამდენიმე თვე გავიდა, თუმცა დღემდე უცნობია, როდის დაინერგება ქვეყნის მასშტაბით სკოლებში კვების პროგრამა.